مغالي رانجيس أمريكا لدبلوماتيس تفليش فيزيتيس ميوخدوا دغس متعلم سوبليوس ما تشوريس شرتبوليش دادا بسم تواري سازروناوي أخلو أغمساو بچيشيك مليساو ماري ويتاربا بالسنالي مبدولة بس آويا إيريشي ساميزني تلاوي ويدا إيروسالي ميخدبا دادا كالاكشي عمتو تبشي مساود ملي ساهارو دارت مزغامو غانغاشيا إسرائيليس خلي سوبلبا سامخدر أوبراتيس غابارتوه باس أرغاموريس خو شكنل ويتاربا سيخمورا با إيغويبت دا توركتي أوفيسيالوري أنقارا دا كايرو إسرائيل شيرغبولي كومبليكتيس غاغويباشي أدانا شاولبن إسرائيلي سانتي ساراجدو تالداتشي سيستيما وكو مسامد غيا غازي سكتوري دان راجدبس إيجيريبس. أوتخمز داتياني تلبي شمدك بيرفيلا دافيا دارتخمي ساميزن تل أبيب غاختا. أم باكتيز غامو إسرائيلي تالداتشي مينستري حماس مكربا. هايغيل كيفون غوشدان وهايك. تل أبيب اسمي سامارتي تسخيز غاختنا ميورم خارج تويلات داوشتبا. إسرائيل خلي سوبلبا حماسي سامخدرو پتسطين اغمدك سامخدرو اوپراتسيز گاپرتويباس ارگاموريتخاس إسرائيلس ارميام نيبسمير წუთ შესაძლოა სახმელეთო ოპერაცია დაიწყოს შეიარაღებული ძალების სრულ საომარ მზადყოფნაშია მობილიზებულია 30000 რეზერვისტიც ღაზის სექტორთან საზღვარზე კი артиლერიაა განლაგებული ავია დარტყმებს ისრაელის ცენტრალურ და სამხრეთ ნაწილებში წარმატებით ვიგერიებთ მზადვარ საჭიროების შემთხვევაში სამხედრო ოპერაცია მნიშვნელოვნად გავაფართოვოთ ოპერაციის ლეგიტიმურობას საეჭოდ არავინ მიიჩნევს მილიონობით ქალსა და ბავშვს ამარეულობაში ვერ მივატოვებთ ჰამასის მხრიდან მათზე თავდასხმა დაუშვებელია ისრაელთან სამხედრო კონფლიქტის ფონზე ეგვიპტის პრემიერ-მინისტრი პალესტინელების მხარდასაჭერად ღაზის სექტორში 3 საათით ჩავიდა. ჰამასის ლიდერთან შეხვედრისას ეგვიპტელმა პოლიტიკოსმა შექმნილი ვითარება ისრაელის აგრესიად შეაფასა და საერთაშორისო საზოგადოებას რეაგირებისკენ მოუწოდა. ეგვიპტე ყველა ზომას მიმართავს, რომ ისრაელი და ჰამასი ცეცხლის შეწყვეტაზე შეთანხმდნენ. ამ აგრესიაზე პასუხისმგებლობა მთელ მსოფლიოს ეკისრება. ეგვიპტის პოზიციას იზიარებს თურქეთიც. პრემიერ-მინისტრი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი კონფლიქტის გაღვივებაში ისრაელს ადანაშაულებს. ისრაელი ღაზაში უდანაშაულო ხალხს შეთხზული მიზეზებით კლავს. ვითარება ღაზის სექტორში ორი დღის წინ დაიძაბა, როდესაც ისრაელის საჰაერო ძალებმა წერტილოვანი დარტყმის შედეგად ჰამასის სამხედრო ფრთის მეთაური მანქანაში ააფეთქეს. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 20 პალესტინელი და ისრაელის 3 მოქალაქე. დაჭრილთა რაოდენობა კი 200-ს აღემატება.